დღეს მოგიყვებით, ესეთ სასიამოვნო თემებზე ვისაუბრებთ, როგორც ყოველთვის ჩემს რუბრიკაში. ნოემბერმა ძალიან გაგვანებივრა ფანტასტიკური ამინდები. კი, თქო იყო ნამდვილად. ძალიან კარგი ამინდები ქონდა, მაგრამ ბუნების კანონს ვერ გავექცევით და იწყება ზამთარი. ზეკ ხო? არის უკვე 1 დეკემბერი. კი ბატონო. და დეკემბერი ასოცირდება რასთან? ახალწელთან, თოვლთან. ნაძვის ხესთან, კარნავალთან, ახალწლო განწყობასთან და ვფიქრობ, რომ ეს განწყობაც ჩვენ თვითონ და კიდე იმასთან. სანტა კლაუსთან. კი ბატონო. კი ბატონო, სანტა კლაუსთან ბავშვებისთვის. ბავშვებისთვის. არა, ჩვენ ძველოდებით. გოდერძისაც ჯერა, თაკო. იცი რა, მეც მჯერა. წერილებს დღემდე წერ. რა თქმა უნდა. არაფერი, არც არაფერი არ მოხდა. თაკო, ვისაძლევ მე ბალიშის კოშტებს წერი. მაგზავნი პოსტი. ფოსტაში მივდივარ, ლაპლანდიაში ვაგზავნი. კი ბატონო, ნამდვილად. მოდით დღეს იცით ვისაუბროთ, რადგან მართლა უკვე დადგა ეს პერიოდი, რომ დაიწყება წინა საახალწლო ფუსფუსი მზადება, ნაძვის ხის დადგმა, რომელიც ჩემთვის პირადად ეს ერთ-ერთი ყველაზე რაღაცა ჯადოსნური პერიოდი არის და დარწმუნებული ვარ ბევრისთვის. მეც მათ შორის აი არ ვიცი, რომ არსებობს რაღაცა საახალწლო ტენდენციები, როგორც ჩაცმულობაში, ასევე საახალწლო მორთულობაში, ფერებში და დღეს ვიფიქრე, რომ სანამ ბევრი ადამიანი შეიძენს ნაძვის ხეს, ან უკვე აქვს, მაგრამ შეიძლება განვაახლოთ რაღაცა სათამაშოებით, განათებებით. მოდი მოვიწვიოთ, პროფესიონალი ადამიანი, ინტერიერის დიზაინერი და მისგან მივიღოთ ძალიან საინტერესო რჩევები. ანუ მოდა აქაც შემოდის, გადის რაღაცა შემოდის მოდაში, რაღაცა მიდის, როგორც ჩაცმულობაში. რა თქმა უნდა, ფერებში და მოდით დღეს დღევანდელ ჩემს სტუმარს ვთხოვ შემოვიდეს ანკა ჩოჩია, რომელიც არის ინტერიერის დიზაინერი და მასთან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. ანკა, ინტერიერი მე მაინტერესებს კითხვა მაქვს. თავად თქვენ რომელ ნაძვის ხელს ანიჭებთ უპირატესობას? ეს არის ხელოვნური თუ ცოცხალი? იცი, მე პირადად ძალიან მიყვარს ცოცხალი ნაძვის ხელი. ფილანში დაგესალმებით. მაგრამ გავითვალისწინოთ ის, რომ ეს უნდა გავუფრთხილდეთ და არ უნდა მოვჩეხოთ, ეს თემა მე ძალიან მაგარია. თუ რეგულაციების და კანონების დაცვით არის, ხო? ცოცხალი გირჩევნია. ცოცხალი მირჩევნია და უცხოეთში არის სპეციალური სათბურები, მე როგორც სადაც გამოყავდეთ უცხოეთში, მე ბევრჯერ ყოფილვარ ახალ წლებზე უცხოეთში და იქ უპირატესობას ანიჭებენ ცოცხალს. ცოცხალი მოვიდა თანთან და აი სწორედ აი ამ კითხვით გადმოვა პირველი კითხვით თქვენთან, რომ მოგვიყვეთ და რომელ ნაძვის ხეს ანიჭებს შენ პირადად უპირატესობას, ცოცხალს, ხელოვნურს? იცით რა არის, უცხოეთში მართლა ძალიან ტენდენციურია ეს თქვა ბუნებრივი ნაძვის ხეების სიყვარული, თუმცა იქ სპეციალურად აშენებენ ამ ნაძვის ხეებს. მეურნეობებია, სპეციალურად აშენებენ და შესაბამისად ყიდულობს უკვე მომხმარებელი. ჩვენთან ეს კულტურა არ გვაქვს, ამიტომ აქ უკვე ვერ იდები ხოლმე ბუნებრივი ნაძვის ხის შეძენას, ხელოვნურს უფრო ვანიჭებთ უპირატესობას, თუმცა ეს მომხმარებლის ხასიათზეა ხოლმე დიდწილად დამოკიდებული. და კიდევ ერთ რამეზეა დამოკიდებული, ცოცხალი ნაძვის ხე დიდი ხანი ვერ ძლებს და ამიტომ დეკემბრის ბოლოსკენ ირთვება. მაგალითად მე შარშან ცოცხალი ნაძვის ხე დავდგი და იმიტომ რომ სითბოში შეიძლება წიწვები დაცივდეს, სადღაც 25 დეკემბერს დავდგით ნაძვის ხე. ისიც არის, ვისაც აქვს ეზო, ძალიან აქტუალურად იყენებენ ამ საკითხს რა. შეუძლიათ სპეციალური პირობები შეუქმნას შიდა სივრცეშიც, თუნდაც არ დათქვათ ახლა გამათბობელთან ან სითბოსთან, კონდიციონერის ნებისმიერ სითბოს წყაროსთან და შემდეგ უკვე ეზოში რგავენ ხოლმე. ამ კუთხიდან ეზოში რომ მოვთოთ ნაძვის ხე, ასევე აქტუალურია, საკმაოდ აქტუალურია. უბრალოდ ნუ ბევრს არ გვაქვს ფუფუნება, რომ ეზოში ხა დაავგოთ ნაძვი, ხო? ასევე შესაძლებელია, მე მინახავს უცხოეთში, რომ ქოთანში ყიდულობენ ნამდვილ ნაძვის ხეს და ამას მორთავენ და შემდეგ ან აივანზე გაიტანენ, ვისაც ეზო არ აქვს და შეუძლია მთელი წელი უკვე ქონდათ ეს ნაცვლად. შემოიტანენ მორთავენ, მერე გაიტანენ გარეთ. ეხლა მე თვითონ ესე მქონდა სახში მოწყობილი, რომ ბუნებრივი ნაცვლად ქონდა ქოთნით. ძალიან მომწონს ეს იდეა. გადავრგეთ და ნუ ძალიან ვუვლით, ძალიან. ანკა, ძალიან საინტერესო ეს თემა. მოდი გადავიდეთ უშუალოდ მორთულობაზე, სახალხო დეკორაციებზე. შენ როგორც ინტერიერის დიზაინერი რას გვირჩევ? როგორ უნდა დავიწყოთ სახლის მორთვა? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს პერიოდი ძალიან აქტუალურია ხოლმე ინტერიერის დიზაინის კუთხითაც. უამრავი ტენდენციები ჩდება ხოლმე წლიდან წლამდე. წელს კურდღლის წელი წადიმოდის და შესაბამისად ასოცირებულია რაღაცა სისადავესთან, ესთეტიკასთან, ხო, რაღაც ირბილეს, სინაზესთან.
თუმცა არის ძალიან ესეთი ეკლექტიკური და გამოვარდნილი ტენდენციებიც. მაგალითად, პირველი ჩვენთვის აქამდე შედარებით უფრო უცხო მორთულობა ნაძვის ხეებთან დაკავშირებით უკავშირდება ნეონის განათებებს, როდესაც სტანდარტული სათამაშოებით და სხვადასხვა სახის განათების დეკორაცია ჩაანაცვლა ნეონის განათებებმა. ეს წელს საკმაოდ აქტუალური იქნება, იმიტომ რომ ცოტა რეტრო სტილი შემოაქვს და განსხვავებული ხედვის მატარებელია. მეორე, რაც შედარებით უფრო კურდღლის წელს ახასიათებს, არის სისადავე და შემოვიდა ბუმბული როგორც დეკორაცია ნაძვის ხეზე. უი, რა საინტერესოა. საკმაოდ აქტუალურ ტენდენციებს გვთავაზობს იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან უცხო, ძალიან ესთეტიური და გამორჩეული გარემო იქნება ხოლმე, მათვისაც უყვარდეს ჰაეროვანი, ბუნებრივი რაღაცა ესთეტიური ვიზუალი, საკმაოდ საინტერესო. რასაც ერთადერთს დავამატებდი ასევე ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თვითონ ეს თემატიკა ძალიან საინტერესო ითარგმნება დეკორში. არა მხოლოდ როგორც ნაძვის ხესთან უშუალოდ, არამედ თქვათ გერლიანდებით გაფორმებული მაგიდები, სხვადასხვა დეკორაციები, სანთლები, სარკები, ნუ ძალიან ესთეტიურად ჩდება და საკმაოდ საინტერესო თამაშდება ხოლმე ინტერიერში. ფერს თუ აქვს მნიშვნელობა? რა ფერს გვირჩევთ? ამ შემთხვევაში სადა ტონალობებზე ვაკეთებთ? ბეჟი, თეთრი, აი მსგავსი ტიპის აქცენტები. თუმცა ფერს რაც შეეხება, აქტუალური იქნება წელს ლავანდისფერი და ვარდისფერი, მკვეთრი. შარშანეს უფრო წითელზე იყო აქცენტი გადატანილი. შესაბამისად, ეს ტონალობები, ვისაც ფერები უყვარს, აქცენტები. აი, ხო, კადრში და ფოტოებსაც ვხედავთ ეს ფერები, ძირითადად. დიახ, დიახ. აი, ვარდისფერი ნაცვის ტონალობები, ესე გამოგვა. ფოთაშორის აი, სა რა ქვია, მაღაზიებში, ვიტრინებში ეს ფერები ნაცვის ხეები გამოჩნდა წელს ძალიან მკვეთრად და საგრძნობლად. აი, ძალიან მკვეთრი ხასიათი შემოაქვს და მათ, ვისაც უყვართ ხოლმე ფერები, ხშირ შემთხვევაში იჩაგრებიან და ცოტა ტრადიციული ნაცვის ხისკენ მიდიოთ ხოლმე ტონალობაზე და ეს რაღაცა უცხო ელემენტივი ჩემოდის თვითონ უკვე ნაძვის ხე ისეთი ნამდვილად ისეთი უცხოა თვითონ უკვე ნაძვის ხე რომ მხოლოდ მორთვითაც შეიძლება რაღაცა განათების მორთვითაც მოდი ერთი რაღაცაც ჩევებიც მოგვეცი ახლა ეს ვიტრინებში რა ნაძვის ხეები ჩანს ცოტა ფასებიც აქ ძალიან დიდია აი ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს მაგალითად რეგიონებში სადაც უფრო ბუნებასთან ახლოსა შეიძლება რაღაცას ეზოშიც კონტეს აი იქ როგორ უნდა მოხდეთ მაგალითად არის თუ არა გირჩების გამოყენება ფოთლების ბუნებაში რაც შეიძლება მოვიპოვოთ თუ ანუ რეალურად ყოველთვის ურჩევთ ხე მართლა ძალიან რთულია როგორი რეგიონზე არ მაქვს ხოლმე აქცენტი ყოველ წელს ახალი ნაძვის ხე შეძენა საკმაოდ რაღაცა დიდ ხარჯებთან ასოცირდება. ხო, მოდას ყოველ წელს. ხო, ახლა ვერ აუყვებით და ხშირ შემთხვევაში შეიძლება ჩვენს გემოვნებაშიც არ ჯდებოდეს. ამიტომ არსებობს რაღაცა რამოდენიმე ძალიან მარტივი გამოსავალი, რომ მარტივად გამოძვრეთ, მაგრამ ესე ვიძახი ხოლმე, რომ ხელების გასვლის გარეშე ეს არ ხდება. ამიტომ პულიზატორები, საღებავები, საგირჩების მონძიება ყეში ძალიან ძიძუაულებრივი აქტუალური საკითხია, ყველა შეგიძლიათ გადაღება იმ ტონალობებზე, რატონშიც გინდათ რომ წახვიდეთ. არსებობს ძალიან მარტივი ხრიკები, მაგალითად ლენტები დეკორატიული. რომელსაც რომ შემოახოთ, აი მეტი მართლა არაფერი არ ჭირდება იმ ხასიათზე მიყავს. ერთადერთ რჩევას, რასაც მივცემდი ჩვენს მაყურებელს, არის რომ ყველაფერი ერთად არ დაკიდონ, რაც აქვს სათამაშოები. ანუ სათამაშოები დააბალანსეთ ხოლმე იმის და მიხედვით, თუ რა თემატიკაზე გინდათ რომ წაიყვანოს. ყველაფერი, რასაც იყოვის, უნდა ჩამოგიგოს. არა, მე უნდა ვთქვა და ესეც საინტერესოა. მე მაგალითად საბჭოთა პერიოდში ნაძვის ხეს, რომ დღესაც რო ვკითხო ადამიანებს, საბჭოთა ნაძვის ხეს ეძახიან ის, რაც რეალურად იყო გერმანული კულტურა. იმიტომ რომ ახალი წლის და ნაძვის ხეს კულტურა გერმანიიდან შემოვიდა და საბჭოთა ქრება ცნობილი სათამაშოები, ეს არის გერმანული კულტურა. მე მაგალითად ბოლო რამდენი წელია ვკიდულობ, ვაგროვებ ამ ძველ ბურთები გიყვარს ხო უფრო? არა, სხვადასხვა ნაკეთობებია, სიმინდია, უამრავი ბუა, ჩიტები და ვიყიდე დაახლოებით 200-მდე ასეთი ძველი სათამაშო, რომლითაც შარშან მოვრთე ნაძვის ხე, მაგრამ შარშან ცოცხალინა ნამდვილი ნაძვის ხე. აი ეს ნაძვის ხე ტრადიციული. ხო. და წელს არის აქტუალური.
Сул, ай тундац ერთი ახალი სათამაშო რომ ვიყიდოთ და შევმატოთ ჩვენ ნაძვის ხეს. Უკვე ეს რაღაცა გავამრავლებ, რომ და ნათქვამიც არის თითქოს რომ ყოველ ახალ წელს თითო რაღაცა ახალი რომ შევმატოთ. Არსებობს ეს ტრადიცია რომ ერთი ელემენტი რაღაცა სიახლე უნდა შეიტანოთ. ხშირ შემთხვევაში ვცდილობთ ხომ რომ ეს ელემენტი იყოს სწორედ იმ წლის წამყვანის თემა. ალბათ ხო. ან რაღაცა კურდღლის წელი და ელემენტები რაღაცა პატარა ბაჭი სათამაშო და ხოლების აქეთ ხო. რაღაცა შედის ხოლმე ესეთი ელემენტი. ანკა ვერცხლისფერი ნაძვის ხე რამდენად ტრენდულია. Წელს ფერებთან ერთად შემოვიდა ეს მეტალის ელემენტები. Ძალიან დაიტურთა ოქროსფრის და ვერცხლისფრის ერთად შეტანა. რაღაცა სინთეზი, თუმცა აქცენტი გადადის მთლიანად აი ბურთების სტილის სათამაშოებზე და არა უფრო ინდივიდუალურ რაღაცა გამოხატულ ფიგურულ სათამაშოებზე. აა უფრო ბურთები ვერცხლისფერ როგორც. კი, რაღაცა კომპოზიცია უნდა შეკრათ ამით. ანკა, აი ეს კურდღლის წელი რომ მოდის, ბოდიში თაკო შეგაწყვეტი და აი ასტროლოგები რომ ამბობენ გვეუბნებიან ხოლმე ხო, მაგალითად მიშა ცაგარელი გვეუბნება რომ აი მოდის კურდღლის წელი და ეს გავაკეთოთ, ეს გავაკეთოთ. აი ეს დაუშვათ ასტროლოგ გიური ასე თქვა მონაცემები, ნიშნები, პროგნოზი არის გადმოტანი, ან ხდება ამის ტრანსკრიფცია ნაძვის ხეზე. აი მაგალითად კურდღელთან ასოცირებული სათამაშო, მაგალითად აი სტაფილო, ან სტაფილოსფერი და უშო თვითონ კურდღელი სხვადასხვა ფერის რო იყოს სათამაშოთ ჩამოგიდებული ნაძვის ხეზე. ამას სიმართლე გიცხად ვერ გეტყვით ეს ასტროლოგები საერთოდ არ მუშაობს. ბატონ მიხელს მაგრამ ვერ გეტყვით რა ბაჭი ასტროლოგი შეხეთ. მოდაზე მოქმედებს ან ვინმე ამას მოდაზე მოქმედებს ერთადერთი რომ თვითონ კურდღლის წელი ითვლება სისადავეთ ესთეტიურ ნაწილად, რაღაცა სადა ტონებზე ვაკეთებთ აქცენტს და ამიტომ თუ წავიყვანთ თქვა ბუმბულის თემატიკით ან სადა თეთრ ტონალობაში შევარჩევთ ნაძვის ხეს, ითვლება რომ ჩვენ ამ ტენდენციას მაგიდაზე ახლო დროს ცოტა მინიმალიზმიც შემოვიდა ხო მოდაში, როგორც ჩაცმულობაში, ასევე დეკორშიც. აი ნაძვის ხეებიც ბოლო დროს მინახავს, რომ უბრალოდ დგამენ ნაძვის ხეს და მხოლოდ განათებას უკეთებენ. ისეთი ლამაზია, ხოლონაირი სათამაშოს გარეშე. შარშან ეს ტენდენცია იყო ძალიან აქტუალური მწვანე ნაძვის ხეებზე. მწვანე. და წელს იგივე შემოვიდა დათოვლილი ტიპის ნაძვის ხეებზე. აი ხელოვნურ დათოვლილზე. სწორედ ამიტომ, რომ თეთრი ტონალობა გვიჭირავს და მონოქრომულ ინტერიერების მოყვარულებისთვის ან მათვისაც ვთქვათ თეთრ ტონალობებში ურჩევნია ეს გადაწყვეტა, ეს საუკეთესო გამოსავალია მხოლოდ განათებით შეფუთონ რაღაცა ინდივიდუალურად ორიგინალურად. ან კაი დათოვლილი ნაძვის ხე ახსენე თეთრია, როგორ მოვრთოთ დათოვლილი ნაძვის ხე? დათოვლილი ნაძვის ხე ძალიან ხდება სისადა. არ ხდება ზედმეტად. არ ხდება ფერები შეტანა. აი ცოტა ფერი რო შევიყვანოთ და კიდევ თეთრი სათამაშო გროდო კიდევ ძალიან თეთრი. სწორედ ამისთვის არის ეს ვერცხლისფერი და ოქროსფერი. ან ასევე სწორედ ელემენტი, ვისაც ფერი უყვარს და ძალიან სურს, რომ რაღაცა ელემენტად შემოიტანოს, შეუძლია დათოვლილ ნაძვის ხეზე ან აირჩეს ერთი ლავანდის ტონალობა ან ვარდისფერი. და ეცადეთ, რომ ეს იყოს წამყვანი ტონალობა. შარშან მაგალითად მე რო დახუნძრული ნაძვის ხე მქონდა და ძალიან ჭრელი და ფერადი იყო, წელს ახლა შედარებით მინდა რომ გავასადავ. იმიტომ რომ ეს ტენდენციები ხომ არ არის რაღაც აუცილებელი, ხო ზოგი აქ უკარნახობს რა იქნება წელს. ეს არის ჩვენი გემოვნებიდან გამომდინარე, პლუს ემატება ჩვენი ესთეტიური განწყობა, რას გრძნობთ, რას ვფიქრობთ და საკმაოდ აქტუალური პერიოდია ხომ რომ მართლა დადებითი ემოციებით შევხვდეთ ახალ წელიწადს. ამიტომ აი ეს მნიშვნელოვანია, რომ მნიშვნელოვანია და როგორ მოქმედებს განწყობაზე ნაძვის ხის დადგმა სახლში. ჩემთვის პირადად ძალიან. ჩემთვის პირადად ძალიან მოქმედებს, იმიტომ რომ თითქოს ამ განწყობით მეწყება ხოლმე წელიწადი. და უკვე უფრო ადრე ვდგამთ. ჩვენ ბავშვობაში ყო ბოლო დღეებში 29-ში 30-ში დგმოდა ნაძვის ხის. ეხლა უფრო ადრე. 25-ში დგავ ხოლმე მე 25-ში. ჩვენ დეკემბრის შუარიცხვები დამდგავს. 21 ლამაზია და იყოს. მე ორი მცირეწლოვანი ბავშვი მყავს, რომლებიც უკვე წინა თვეს დაი წეს ნაძვის ხესთვის მზადება, ამიტომ ძირთად ყველაფერი ქვევით კიდია. მე რაღაცა კონტაქტი აი აპრილამდე ჩემს ოჯახში დგას იმდენად მიხლები იმის დაშლაში. ნაძვის ხე გავიკეთე და ძალიან მოკლედ გითხარით, სახლის დიზაინი, ანუ სანთლების სარკე ეს რაც იყო მუდმივად არის. ჯარისკაცები. ხოცის კი ბატონო. მაგალი ჯარისკაცები რო არის სათამაშო. შეშენ აქტუალური იყო აი
ცალკე მდგომი თქო თოვლის ბაბუები, რაღაცა ფირიები, ასე შემდეგ, უამრავი ფიფქია, რაღაცა თემატიკის სხვადასხვა აქსესუარები. წელს ეს ნაკლებად არის, უფრო ბეწუზე გადადის აქცენტი, ბუმბულზე, ბეწუზე, რაღაცა ისეთ ქსოვილებზე, რომლებმაც შეიძლება კუდრო აქცენტი შემოიტანონ ინტერიერში, გერლენ და ასოცირდება თითქოს კარის დეკორით, ამ დროს ულამაზეს ელემენტს ქმნის ხოლმე როგორც მაგიდის დეკორს და განათებები. რა თქმა უნდა, განათებები პატარა წვრილი რაღაცა სათამაშოები გაგიხარესებს. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო რჩევები იყო, მე ვფიქრო. გავითვალისწინებთ შენ რჩევებს და მე დავემშვიდობები ჩემს მაყურებელს და შევხვდები შემდეგ სამშაბათს. ანკა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ანკას დავემშვიდობ. მადლობა, ანკა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ლამაზი ხარ და გამიგონებ. რუბრიკის ავტორი დავტოვოთ გამოც